ეხლა მოდი ბარემ გავეცნოთ 40 კილოგრამის წყვილს, პირველი წვილი იქნება ასეთი. მოგლეთ პირველი ბრძოლა დასრულდა პირველი რაუნდში ჩვენი პაუზებიც იყო გამოწვეული ბოქსი წერია თორნიკე სიმონიშვილი სიღნაღი და თორნიკე სიმონიშვილი თბილის შესაბამისად අපეთ შევიტანეთ რომ რაღაც შეცდომა იყო მაგრამ აღმოჩნდა რომ მართლა ორივე თორნიკე სიმონიშვილი იყო და მოიგო თბილისელმა თორნიკე სიმონიშვილმა პირველივე რაუნდში ხომ ესე იყო დამარცხა სიღნაღელი თორნიკე სიმონიშვილი შემდეგში წვრილში ხო ესეთი იშვიათ დამთხევა არის ხა რა თქმა უნდა ამის ალბათობას ჩვენ ვერ გამოვითვლით ლაშა გრიგალაშვილი ქუთაისი და უკა მაღრაძე ზესტაფონელი მოკრე ბიჭების ნაწილი წინ გვაქვს ჩვენ 17 ბრძოლა ვიწყებთ 40 კილოგრამი თორნიკე სიმონიშვილი და ლაშა გრიგალაშვილი ჩვენ ესენი ორივე ნახეთ გუშინ უკვე ამ თორნიკე სიმონიშვილმა თბილისელმა დაამარცხა თავისი მოგვარი და სეხნია სიღნაღელი თორნიკე სიმონიშვილი გუშინ და ლაშა გრიგალაშვილმა მოუგო უკა მაღრაძეს ჰოთელი რეფერი ბესო მანჯავიძე და ეხა გავიცნობთ
მეოთხედფინალის მონაწილეობს. სოლომიგა სიმონიშვილი თბილისი. რომის გუნდი მსვლელები. და ისეც ქუთაისელი ლაშა გრიგალაშვილი. ორი ქუთაისელი იქნება ამ ზონაში მეოთხედფინალში, ორი თბილისელი, ორი ახალქალაქელი და ერთი სენაკელი და ერთის ბათუმელი. აი ესეთი არის ქალაქების მიხედვით განაწილება. პირველი რაუნდი. ისინი ენერგიულად ტემპიანად დაიწყო ბრძოლა, უკეთ მაღალი არის უფრო ქუთაისელი. ახლა ბრძოლა შესვლას ესწრაფვის სიმონიშვილი. მოარტყა მან ბოლო შეტევაში. ხომ პასუხები აქვს გრიგალაშვილს. პირველი ბრძოლა რომლის გამარჯვებული შენობა აღარ კარგი იქნება თუ მესამე რაუნდის ბოლომდე არ გაიგო. უფრო ენერგიული იყო აქ თორნიკე სიმონიშვილი და ზოგადად კონჩეტებებზე მუშაობდა. ლაშა გრიგალაშვილი ესეც შეფასება სიმონიშვილმა მოიგო 5 საჭთან, 10-8 მოიგია 1 საჭთან. კარგი უპირატესობა ახლა როგორმე უნდა გარდატეხოს თუ შეუძლია ბრძოლა გრიგალაშვილმა თორე მეორე რაუნდის წაგება მას არ შეუძლია. უნდა მოიგოს მინიმუმ 3 საჭთან მაინც, რომ მესამე რაუნდში მოგების შანსი დაიტოვოს.
თუ გააგვირდებით აღარ ასლის მეტოქეს გრიგოლაშვილი და სულაც თვითონ დაიწყო შეკავა უკეთესი რაუნდი აქვს მას პირველთან შედარებით მოაწყάει ხარ წინა შეტევაში გრიგოლაშვილმა მაგრამ გამოიჩლება ხმები გაიყოს მეორე რაუნდში სურათი როგორც სურათ შეიცვალა ნახოთ რა საინტერესო იქნება საჯების შეფასება ხო 10-9 აღარ არის და სიმონიშვილს აქვს 5 საჭთან 4 საჭთან 2 უპირატესობა ერთთან 3 ფულიანიც ასე რომ მას ძალიან დიდი შანსები აქვს რომ ნახევარფინალში გავიდეს მეორე რაუნდი ხო მომოგებული აქვს უკვე სიმონიშვილს და შეუძლია თავს ამის უფლება მისცეს ესეთი ღია დგომი დაიკავოს და ის გამოიწვიოს საუზოლელად მეტოქე ცაცა უკვე გონგი იქნება ნუ კარგი შედარებით კარგი რაუნდი გრიგოლაშვილს ჰქონდა მეორე. ახლა სამილიდან არის 5-0 იქნება. და დიდი უპირატესობა ჰქონდა ორი რაუნდის შემდეგ თბილისის. შემდეგი წყვილი პეტრე ხალვაშვილი, ბათუმი და კიდევ ერთი თბილისელი გიგი ხათამაძე. მესამე რაუნდიც მოიგო.
აქ ნახავთ ეს თუ აცევ პირველი რაუნდი უნდა იყოს ეთისმის ყველა დაწყმა სიმონიშვილის ყველა შეტევაში მინიმუმ ერთ შედეგიანი დაწყმა მას ჰქონდა. 13 გამოვლენ რინგზე პირველი ნახევარფინალის მონაწილეებით, ორივე თბილისელია, თორნიკე სიმონიშვილი და გიგი ქათამაძე. სიმონიშვილი ქათამაძე. და შემდეგ თათელიშვილი ყოფერი. ნახევარფინალის შედეგებს გეტყვით, გუშინდელი ნახევარფინალის სიმონიშვილმა დაამარცხა გუშინ ლაშა გრიგალაშვილი და ქათამაძემ მოუგო პეტრე ხალვაში, ორივეგან ანგარიში 5-0 იყო. როგორც უნდა დამზადდეს ეს ბრძოლა, ორივე თბილისელია, თბილის მეოთხე ფინალისტი ეყოლება და პირველ ბრინჯაოს მედალს მოიპოვებს. სულ 17 მედალი ექნება თბილისელებს. პირველი რაუნდის დასასრული ნახოთ, ვის მიამიწეს საჯებმა უპირატესობა. თორნიკე სიმონიშვილმა მოიგო პირველი რაუნდი 5 მსაჯთან. ესეც მისი მეტოქე გიგი ქათამაძე. თავის სეკუნდანტებთან
მოატყა გორჯი მარცხენა ქათამაძემ. კიდევ ერთი მარცხენა შეძლიერი. სიმონიშვილიც აქ ცალდია დაათმოები, აგერ ესე თქვა იმოდან. მიწდა მეტოქეს. მარჯვენა ხუკი სიმონიშვილის შესრულებით. რაუნდის ბოლო. არის ვერ დავიჩენე ხო. იგივე შედეგი იქნება, შეიძლება გაიყოს კიდე სხვები, თუმცა აი დაბოლოება კარგი ქონდა სიმონიშვილის მარცხენა პირდაპირ და შემდეგ მარჯვენას დააყოლა ორი შედეგიანი დარტყმა ქონდა. უკეთესი რაუნდი ქონდა პირველთან შედარებით. იგი ქათამაძეს, მაგრამ საბოლოოდ არ შეიძლება იმ ბოლო ორი დარტყმის წყალობითაც სიმონიშვილმა მოიგო მეორე რაუნდიც. 28 ეს უკვე ეს დიდი უპირატესობაა ორი რაუნდის შემდეგ, გადამწყვეტი უპირატესობა. ესეც თორნიკე სიმონიშვილი. რომელიც მესამე ბრძოლას იგებს უკვე ამ ტურნირზე და რაღაცა ისეთ განსაკუთრებული თუ არ მოიმოქმედა დიდი ქათამაძემ სულაც სიმონიშვილი გავა ამ რაუნდის შემდეგ ფინალში. ეხლა წესით ისეთ გადამწყვეტ შეტევაში უნდა წავიდეს ქათამაძე, მაგრამ დასვაში ჩვენი რადგან სიმონიშვილი ნახეთ როგორ კარგად პასუხობს, კარგად დაუძრა კუთხიდან, თუმცა შემჩნევა მიიღო მსაჯისგან, თუ აი უკანდახევის დროს ზურგია ჩვენა მეტოქეს. ახლა ბრძოლაში შევიდა და რამდენიმე წამი გაიყვანა, ისეთ კარგი ტაქტიკოსით ჩანს. ჩვენი რამდენიმე შარშანდელ ევროპის ჩემპიონატზე ამასაკობრივ კატეგორიაში ერთი ჩემპიონი და რამდენიმე პრიზიორი ყავდა, მაგრამ მათგან არავინ აღარ გამოდის ამ ჩემპიონატზე, ყველამ გადაინაცვლა ზედაასაკობრივ კატეგორიაში 16 წლამდელებში. გოგონებშიც ყავდა ნაკანი ვერცხლის პრიზიორი, თუ ასწრები სამი ბრინჯაოს მედალი ჰქონდა და შარშან ყავდა ევროპის ჩემპიონი გორგ აზარიანი, რომელიც წელს უკვე ნახეთ ჩვენ ზედაასაკობრივ კატეგორიაში. 16 წლამდელ ჭაბუკებში. მარცხენა ხუკებში ისეთ ძლიერი საკმაოდ სიმონიშვილის აღაუნცაც იგებს ის სავარაუდოდ ის ფინალის გამოგიცხადებენ ძალიან მალე და შემდეგ რინგზე გამოვლენ ქუთაისელი მათე თათელიშვილი და სენაკელი ნიკოლოზ ხოფერი. ისინი მე-16 ფინალიდან ჩაერთვენ ბრძოლაში და უკვე დღეს გამართავენ მე-4 შეხვედრას. მათ შორის გამარჯვებული ხვალ მე-5-ესაც. სულმა თუ იყო რა თქმა უნდა თორნიკე სიმონიშვილმა და მან მოიგო მესამე რაუნდიც, ოღონდ აქ ხმები გაყოფილა, სამამს არა, მესამე რაუნდი კი ბატონო, 3-2 მოიგო მესამე რაუნდიც სიმონიშვილმა. ჯამში
სამსაჯთან 30-27, ორთან 29-28. თორნიკე სიმონიშვილი თბილისი. მათე თათელიშვილი ქუთაისი. თათელიშვილი საქმე უადასობა სიმაღლეში ფეხშორიდან მოაწყა, ეხლა ზედ ჩაფხუთში სიმონიშვილმა. ესეც წყვილი დაკმაყოფილდა თბილისელის მხრიდან მარცხენა მარჯვენა. ჯერჯერობით სიმონიშვილის უპირატესობა. კიდევ ერთი მარჯვენა. აღნიშნა კიდევაც ლინზე თვითონ თორნიკემ. დარბაზი ახმაურდა. მათეს მოუწოდებოდი ხო? ამაზრებისკენ თუმცა პირველ რაუნდში სიმონიშვილს აქვს უპირატესობა. კონგი პირველი რაუნდი დასრულდა. გაიყო ხმები, თუმცა სიმონიშვილმა მოიგო მაინც 3-2. მესამე რაუნდის ბოლომდე ესეთ პირი ჩანს, რომ არ გამოირკვევა. გამოვლინდება წინასწარ გამარჯვებული. პირველ რაუნდში სიმონიშვილი და თათელიშვილი. აქტიურობდა თათელიშვილი, ეგრევე თავად დაიწყო, ეხლა მაგიტომ რაუნდის პირველი შეტევა. ამგვარად სიმონიშვილმა მოარტყა.
სიმონიშვილს ერთ ტაქტიკას დაუახლოვდება, ესე ნახტომში მოარტყავს ხოლმე და შემდეგ სწრაფად უკანიხევს. ნაუდის მიიწევა, ბოლოს ეს უკვე გონდის მერე იყო, თუ არ ვცდები, მარცხენა პირდაპირ მოარტყა სიმონიშვილმა. ვერ გეტყვით ეს დარტყმა ჩაიშალა თვითონ თუ არა. შედეგები ახაც გაიყო ხმები, ახლა ჯამი როგორია, ერთი წამით 28-ია. 2-1 იგებს მოკლედ სიმონიშვილი, 1 საჭთან იგებს სათელიშვილი და 2 საჭთან ავიხსენე. მეორე ეს არის მესამე მსაჯი და მეხუთე. აი ეს ორი კაცი გადაწყვეტს ბრძოლისთვის ჯერჯერობით მინიმალური უპირატესობა აქვს თორნიკე სიმონიშვილს. მესამე და მეხუთე მსაჯი არის ზელიმხან სულთანოვი და მესამე მსაჯი არის მორიჟა ცაციაშვილი გორელი. აი ამ ორი კაცის ხელში ამ ბრძოლის მეტი, აი ამ ორი მსაჯიდან ორივეს ხმა ჭირდება. მათე თათელიშვილს და ერთის ხმაც ეყოფა თორნიკე სიმონიშვილს. განაჩენ სამთან ყველაფერი გარკვეულია, ორთან მოგებული აქვს. ორივე რაუნდი სიმონიშვილს და ერთთან მათე თათელიშვილს. ანუ 2-1-ია ეხლა ამ მომენტისთვის ანგარიში და მცირე უპირატესობა აქვს მესამე რაუნდის წინ თორნიკე სიმონიშვილს. რაც მეტი ასეთი დაძაბული ბრძოლა გვექნება, რომლის გამარჯვებული შინაობა ბოლო წამამდე უცნობი იქნება, მით უკეთეს სიმონიშვილის შეტევა იყო, მოარტყა მან. აქ ჭიდაობაში არ უნდა გადაიზარდოს. ესე ტაქტიკა აიჩიე ხან თათელიშვილმა, ამისთვის შეიძლება გაფრთხილება მიიღოს, კი ბატონო, მიიღო გაფრთხილება. შეულებრივია სიმონიშვილი შორიდან იწყებდა შეტევას და ის რაღაც მოჭიდავის დგომით ხდებოდა ხოლმე თათელიშვილი და ამისთვის მიიღო გაფრთხილება სამართლიანად და ეხლა უკვე გაუჭირდება, იმიტომ რომ ერთი ფულა დაატყდა ამის შესაბამისად. 4 მსაჯთან იგებს უკვე სიმონიშვილი. მედან ორთან მოგებული აქვს და მესამე რაუნდში წაქვს თორნიკეს უპირატესობა. მოარტყა კიდევ ერთი. ესე ცალკეცო მოკრილი იყო ამ ტურნირზე თორნიკე სიმონიშვილი და მისი მეტოქეც სხვათა შორის როგორც გითხარით მეოთხეთ მოუწია თათელიშვილს რინგზე გამოსვლა და ამჯერად რაღაც სასწაული თუ არ მოხდა სიმონიშვილმა მოიგო მით უმეტეს მიმართულების გათვალისწინებით. ეს იქნება პირველი ოქრო თბილისისთვის და პირველი ვერცხლი ქუთაისისთვის. ცოტა შეხაროთ, მაგრამ ასე იქნება ნამდვილად. ხმები გაიყოფა 4-1 იქნება სავარაუდოდ ანგარიში. მოიგო რა თქმა უნდა თორნიკე სიმონიშვილმა. ახლა მესამე რაუნდის შედეგი, მესამე რაუნდის წესით მას უნდა მოიგო. ახაც გაყოფილა ხმები, მაგრამ ჯამში 4-1 მოიგო. პირველი ჩემპიონი ყავს თბილისი, როგორც გითხარით. 4-1, საუკეთესო ბრძოლა იყო. ასათიანი და მისი მეტოქე იქნება მესტიელი პაატასენკოვი.
ასათიანმა დაამარცხა ნოდიგო კვერეხაძე ზესტაფონელი და სენგოვმა მოუგო ვარიანელ საბაციციკაშვილს. სენგოვისთვის ეს უნდა იყოს მეოთხე ბრძოლა, ასათიანისთვის მესამე ამ ტურნირზე. წინა ზონაში მოგახსენეთ ვინც იყო ბრინჯაოსფრის 40 კილოში ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს სენაკელმა ნიკოლოს ხოფერიამ და თბილისელმა გიგი ხათამაძემ. შენი ემოციები საქართველოს ჩემპიონი გახდი და როგორი ბრძოლა? ძალიან მაგარი ბრძოლა, გრძნობა არის და ყველას წარმატებებს უსურვებ. მეტოქეზე რას გვიყვი, როგორ მეტოქეები? ძალიან კარგი მეტოქეები მოყავდა. სამოგეგმები როგორია? ევროპის ჩემპიონატი გიწევს და დაპირებ დარწმუნებული ვარო ისო უპირატესობა გაიმეორე. გამარჯვებული დაბრუნდები. მილოცავ კიდევ ერთხელ წარმატებები. მადლობა.